ავტომწარმოებლებმა წლების განმავლობაში უამრავი სრულყოფილი ავტომობილი მოუვლინეს სამყაროს. წინაწამყვანი BMW-ები, 4-ცილინდრიანი Mustang-ები, დიზელი Alfa Romeo-ები და შენი შეყვარებულის მანქანა, რომელიც ყოველი კვირის ბოლოს დეშბორდზე ახალ ემოჯებს ხსნის და ხმას იკიდებს და საბურავები იშვებს და ეს ყველაფერი შენ გასაკეთებელია. ხოლო თუ ფიქრობ, რომ ასეთი პრობლემები მხოლოდ შენ გაქვს, შემიძლია განუგეშო და გითხრა, რომ ბუნების შეცდომები მარტო მაი ავტოზე არ დევს. უმეტეს შემთხვევაში ასეთი ჯართები ლამაზად არიან შეფერილები, მხოლოდ ერთი სავარძელი აქვთ და Nissan Juke-ზე ძვირები არიან. ხოლო თუ კიდევ ვერ მივხვდით რაზე ვსაუბრობ და ვიდეოს სათაურით შემთხვევით გამოგრჩათ, არ ინერვიანოთ. ეგრე Ferrari-ის მექანიკოსებს კი მისაჭე და ხელთათმანებით დარჩათ. ხოლო იმის გამო რომ ყვავის ხნის ჯერ კიდევ არ ვარ და რაღაც საკითხებში სუპერმიკერძოება ჩემი ჰობია, დღეს ზუსტად იმ Formula 1-ის ბოლიდებს გავიხსენებ, რომელთა ისტორია შედარებით მეტია ვიდრე ჯართის და რომელიც მე მომწონს. იმიტომ რომ ჩემი არხია და რაზეც მინდა იმაზე ვილაპარაკებ. ნუ არხზე სადაც ავტოსპორტის მწვერვალზე მყოფი ტექნიკის განხილვები იდება, უვარგისი მანქანების რევიუ, ძვირიან რესტორანში ცეზარი შეკვეთას კი გავს, მაგრამ როგორც ჩანს დღეს ჩემი მაყურებლების 6% უფრო გამიგებს ვიდრე დანარჩენი. Formula 1-ის ისტორიაში 200-მდე კონსტრუქტორს მიუღია მინიმუმ 1 გრან-პრიში მაინც მონაწილეობა. ლოგიკურად თითოეული გუნდის ფლობელს გააზრებული უნდა ქონოდა რა შარში ყოფდა ხო თავს და ვისთან მოუწევდა პაექრობა. McLaren-ის, Mercedes-ის და Ferrari-ის გაგონებაზე ალბათ ყველა სწრაფი მანქანები, ტექნოლოგიური ზეიმი, სისწრაფე და მოგებული რბოლები გახსენდებათ, ხო? გასაკვირიც არაა, რომ ასეთი ბრენდები Formula 1-ში უნდა იყვნენ. მაგრამ მაცივრის ნაწილების მწარმოებელი კომპანიის CEO რო დგება და V12 ძრავების კეთებას იწყებს, რაღაცა ნიტყვა, ხო? მაგრამ შეცდომები მხოლოდ დამწყებებს არ მოსდით. 2020 წელს სამყარო უამრავი ანომალიის მომსწრე გახდა. იქ პანდემია, იქ პენტაგონმა უცხო პლანეტელების ვიდეო გამოაგდო, მაგრამ ყველაზე გასაოცარი მაინც სკუდერია Ferrari-ის ისაცოდავი გამოსვლა იყო უცნაური Formula 1 სეზონში. ბავშვს რომ სპორტული მანქანის დახატვა და ავალო წითელს დახატავს. ზუსტად აიგ წითელი მანქანა 4 გზის მსოფლიო ჩემპიონით და მაქსის მერე დღევანდელ გრიძე ყველაზე დიდი ტალანტით კონსტრუქტორებში მე-6 ადგილზე გავიდა. და იცით ვინ გაასწრო კინაღამ? დიაბეტიკმა Red Bull-მა. ტურბო ჰიბრიდულ ერაში Ferrari ერთადერთ რაღაცაში იყო თანმიმდევრული. იტალიელები სტაბილურად Mercedes-ის ბულკები იყვნენ. ოღონდ 20-ში ზედმეტი მოუვიდათ და საქართველოს Mercedes-თან კი არა, Williams-ის გარდა ყველა Mercedes-ის ძრავიან მანქანასთან წააგეს. თან ყველაზე უცნაური ის ფაქტი იყო, რომ Ferrari-ის ეს დაღმასვლა არანაირ რეგულაციის ცვლილებას არ დამთხოვია. შიდა სამზარეულოდან გამოჟონილი ინფორმაციებით ვიცით, რომ უბრალოდ იტალიელები 2019-ში საწვავის სენსორს ატყუებდნენ და წვის კამერაში უფრო მეტ საწვავს წნეხავდნენ. შედეგად სიმძლავრეც იმატებდა. და ხო, საიუბილეო 1000-ე გრან-პრის აღსანიშნავად აწყობილ SF1000-ზე FIA-მ ქართულ ჯიგრულ პონჩი თხოვა ეგ აღარქნათო. Ferrari მე კი არა, საერთოდ ვეღარაფერი ვეყარქნა. ამას მარილად მამათა და შვილთა ომი მოეყარა ბრაზილიაში. და სადამდე მივიდა ეს გუნდი კი ითხარით უკვე. ამ მანქანის დებიუტი ავსტრიაში გადადებული სეზონის პირველ ეტაპზე შედგა. ორივე პილოტის დაუსრულებელი წუწუნი, პრაქტიკებზე დაშვებული შეცდომები და მატია ბინოტოს ინტერვიუ, რომელმაც საკუთარ ბოლიდს საწყალი უწოდა. იქ მონცაზე სასწაული იქნეს და Q-Wars ვერც ერთი ვერ გაცდა. მარტო ის ფაქტი რადგან სპაზე შაშანდელ თავიანთ ბოლიდზე 10 კმ/სთ ნელები რო იყვნენ. ამ მანქანის რეალური პრობლემა სწორი მონაკვეთები იყო, რადგან ბოლიდი, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო შენელდა, კუსტარულად დაუნფორსის მოკლებით აჩქარეს. ნუ საბოლოოდ ვერც აჩქარდა და მოსახვეებში შესვლის უნარიც დაკარგა. ხოლო შემდეგი მოჭრილი კუნძი, დედას გამომცხარი ხაჭაპური და ზლოტებზე გაყიდული ბოლიდი Williams-ის FV42 იყო. ვერავინ ვერ დამაჯერებთ, რომ Williams-ის ეს რაღაცა ქართველი არაა. ჯერ იყო და ბარსელონას წინა სასეზონო ტესტებზე დააგვიანეს. ალბათ კეიფობდნენ, არ ვიცი. ნუ 2 დღის მერე ჩავიდნენ არალეგალური მანქანით. FIA-მ დაკიდების სისტემის და სარკეების დიზაინის შესვლა მოითხოვა. სხვა გუნდებისგან განსხვავებით ყველაზე ნაკლები იარეს ტესტებზე და ტორტზე მარწყვა 2 წამით ნელები იყვნენ შემდეგ ყველაზე სწრაფ მანქანაზე. მაგრამ წარსული ციამაყის შეგრძნება მარათთან დაყვებოდათ. ალბათ იქ უნდა მივხვდარიყავით Williams საშინელი სეზონი რო ექნებოდა მანქანაზე ყველაზე დიდ სპონსორად Rexona-ს ლოგო რო დააგრეს. კიდე კაი Force India სახელი შეეცვალა იმ წელს. ერთადერთი განსხვავება იმ Williams-სა და Titanic შორის ის იყო, რომ გემი უფრო შორს წავიდა. თორე ჩაძერვით რავი, ორივემ დაყვინა. ამ მანქანის რეალური პრობლემა ფინანსების სიმწირე და უთავმოყარეო ხელოსნები იყვნენ. კი, ხელოსნები და არა ინჟინერ მექანიკოსები. ჯერ ხო დედლაინამდე ვერაფერი ვერ მოასწრეს. მერე რაც გააკეთეს ნახევარი რეგულაციებში აჯდებოდა და ნახევარი საერთოდ გადასაგდები იყო. აი, დაახლოებით ისე გამოვიდა Williams-ი 2019 სეზონში მათემატიკის დავალება ბევრჯერ შეგეშლებოდა სახში და დედა 48 ფულწლიანი დროულისგან ჯაზს მხოლოდ ყდას რო გიტოვებდა. ალბათ არ გაგიკვირდებოდა თუ გეტყვით, რომ ჯორჯის და კუბიცას ყოველ გრან-პრის უკანა ხაზიდან იწყებდნენ. ხოლო იმ ერთადერთი ქულის მოსაპოვებლად სეზონში რობერტს წინაშვიდი მანქანის დამტვრევა და დანარჩენების დაჯერება დასჭირდა. ამდვილი წილხვედრი გუნდია Williams-ი. თქვენ რა სიტყვით? ის გამოთქვა ხო ყველას გაგიგიათ თუ მუშაობს არ შეეხო. აი ეგ რეკნეს ჰაში, როდესაც რეგულაციების გადავადების შესახებ გაიგეს. Ground effect-ის რეგლამენტზე
გუნდები 2021-დან უნდა გადასულიყვნენ, მაგრამ კოინმა ყველაფერი ერთი წლით გაწელა. ჰას მაგრად დაეზარა და შარშანდელი მანქანა გადაასტიგერა. არა მართლა, ნელი და ცეცხლოვანი VF-20 აიღეს, მაზეპინის ოჯახს ფული გამოართვეს და VF-21 რუსეთის დროშის ფერებში დაასტიგერეს. კაი, ხო ვამეტებ. ეგრე დაждდა უბრალოდ ურალკალის ფერები ჰასზე, თორე არანაირი კავშირი არ აქვს სწორი თანმიმდევრობით დალაგებულ თეთრ, ლურჯ და წითელ ფერს რუსეთის ფედერაციასთან. გუნდში იმდენი პრობლემა იყო, რომ ფიზიკურად ჩამოთვლას აზრი არ აქვს. აი, საერთოდ ყველაფერი ცუდი ჰქონდა ჯინ ჰაასის გუნდს. დაწყებული გიუნტერშტაინერი, დამთავრებული იმ ძირით, რომელიც ერთადერთი განახლება იყო ჰაასის მთლიან 22 ბოლიან სეზონში. უკულოდ სეზონის დასრულება ჰაასამდეც არაერთხელ ყოფილა და ეჭვი მაქვს მომავალშიც ვნახავთ. მაგრამ ეს გუნდი მართლა არაფრისთვის იბრძოდა. არა მოტივაცია, არა ხალისი, არა ენთუზიაზმი. ის ჰაასი დაახლოებით იმ სტუდენტს გავს ერთი საგანი რო შეეტენება და მერე სწავლა განათლებას იკიდებს. ერთადერთი იმედი, რაც ამერიკელებს გააჩნდათ ფერარი იყო, რომლის მონარჩენი ნაწილებითაც უნდოდათ ფონს გასვლა. უბრალოდ იმ ფერარით საუნდან წასულიყვნენ ზემოთ რო გიხსენეთ, არის ძალიან საინტერესოა. ისე ნიკიტამ და მიკმა ამ სეზონის მერე ამდენი ბზრიალ ბრახაბრუხი ტვინის შერყევა რო არა იკიდეს ძალიან მიგვირს. მაგრამ ორივე კაი დაქნეული გია ის. სამაგიეროდ მაგ სეზონიდან ჩვენ მაზეპინის მიმები დაგვჭამ და ჰას ახალი შასი, რომელიც ჯედას გრან-პრის მერე დიმიტრი მაზეპინმა თავის შვილს უყიდა. აბა გუნდმა ახალს აღარ მივცოთ მაგასო. ნუ ისე გამოვიდა რომ აღარც დასჭირდათ. მადლობა კოვიდს, სწორ ადამიანს რო შეხვდა. ხოლო იცით რა ხდება მაშინ, როცა შენი ფულის გასათეთრებელი ბიზნესის პარალელურად ფორმულა 1-ის გუნდის მოხდვას იწყებთ? ნუ დარწმუნებული ვარ იცით, მაგრამ ეს სხვა შემთხვევაა. სკუდერია კოლონი ხომ გახსოვთ? არა? ნეტაროტო. სწორედ ეს მიწასთან გასწორებული გუნდი შეიძინა 1 მილიონად ფეხსაცმლის დიზაინერმა ბატონმა ანდრია საზეტიმ. იმ განზრახვით, რომ მკვდარზე ვინოქს მიწიდან ააყენებდა. მაგრამ პრობლემების ბუკეტი სწორედ აქედან დაიწყო. ფიამ ანდრია მოდას გუნდი ახალ კონსტრუქტორად მიიღო და არა სკუდერია კოლონიად და საწევრო თანხის გადახდა მაინც დაავალა. როდესაც იმ პერიოდის ერთ-ერთი გამორჩეული ფეხსაცმლის ბრენდის მფლობელი ხარ და ახლა ხანს ფორმულა 1-ის გუნდი იყიდია. დიდი ალბათობით არაფერს უნდა წარმოადგენდეს ეს საწევრო 100,000-ის გადახდა, ხო? ხო? დაკვირვებული მაყურებელი აუცილებლად ვიხდებოდა, რომ ბატონმა ანდრიამ ეს თანხა არ გადაიხადა და მისი გუნდის დებიუტი შემდეგი წლის სამხრეთ აფრიკის რბოლამდე გადაიდო, მაგრამ მანდაც ვერ ჩავიდნენ და მერე ვერც მექსიკაში. საბაჟოზე გაიჭედათ მანქანები. მაგრამ თავარი ჯერ წინ იყო. ხომ გახსოვთ, რომ გითხარით გამზადებული გუნდი გადაარებრენდინგეს თქო? შასიც არ შეუცვლიათ. და ამის გამო თავიანთი ძრავი ვერ ჩაატიეს ბოლიდში. მაგრამ წყალწაღება კიდევ და კიდევ არ დასრულებულა. გუნდს 2 ბოლიდი ყავდა. ჯამში 12 ბოლაში მიიღეს მონაწილეობა. ანუ 24-ის შესაძლო ქულის აღების შანსი ჰქონდათ. იცით რამდენი ქულა იღეს? არა, მოდი სხვანაირ კითხვას დაგისვამთ. იცით რამდენ გრან-პრიზე დასტარტეს? ანდრია მოდას გუნდმა მხოლოდ 1992 წლის მონაკოს გრან-პრის სტარტის ხაზამდე მიაღწია. ისიც ერთი პილოტით. რობერტო მორენომ კი ისრბოლა ტექნიკური გაუმართავების გამო მე-19 წრეზე დაასრულა. საბოლოოდ დამათი ტანჯვა ბელგიის უქმეებზე დამთავრდა. სადაც აბა გამოიცანით რა მოხდა? არა, მანქანა არ გაუკეთებიათ. ანდრია საზეტი დაიჭირეს ფულის გათეთრებისთვის. გუნდს ყველანაირი ტექნიკა ჩამოართვეს და გაუსუხარეს. რა მეგინახავთ ერთდროულად ბრიტანული და ამერიკული? თან ისე რომ კარგი ყოფილიყო. ბრიტანული აქცენტი ჰოლივუდურ ფილმებში და ბარი. არა, ეგ ბარი არა. ვაჰაჰა უჰუჰუ. British American Racing, რომელიც მკვდარზე მკვდარი და მიკუბოებული ტირელისგან წარმოიშვა. ნუ წარმოიშვა რა, იყიდეს 30 მილიონად. სხვათა შორის ომახიანად შემოვიდნენ. ნორმალური ბიუჯეტიც ჰქონდათ და პილოტებსაც არ ურჩიოდნენ. ბოლო-ბოლო ის დაბოღმილი კაცი ყავთ დღეს პირზე, რაც მოადგება ყველაფერს რო ამბობს. ზემოთ ჩამოთვლილი გუნდების მსგავსად ბარის სეზონის სტარტიც უცნაური იყო. ნუ უცნაურია დებილური. გუნდის მთავარი ინვესტორი ბრიტანულ-ამერიკული თამბაქოს კომპანია იყო, რომელსაც უნდოდა თავისი ორი პროდუქტის, Lucky Strike-ის და სამეხუთიანის გაპიარება. ნუ სტანდარტულად ხო, კომპანიას აქვს პროდუქტი, უნდა სტიკერია, მთლიანი ლივერი ბოლიდზე. თათბირზე ბრიტანელებმა ჩაიდალიეს, ამერიკელებმა ბარბეკიუ მოაწყეს და ერთი ბოლიდით წითლად, ხოლო მეორე ლურჯად შეღებეს. მაგრამ მალევე მტკიცე უარი მიიღეს ფიასკან, აქ ჩვენ პიუ-პაუები არ გვაქვს და საბოლოოდ ასეთი 2-1-ში რაღაცა მიიღეს. ძალიან გაგიკვირდებათ ალბათ ბარის ისტორია აქ რომ მორჩეს, ხო? გუნდი რენარის შასით გამოდიოდა. კომპანია, რომელსაც ფორმულა 1-თან არანაირი კავშირი არ ჰქონდა და ინდიკარის კორპუსებს აწარმოებდა. ამის გამო ბოლიდი წვეტიან ქვას გავდა და მთლიანი აეროდინამიკა დარღვეული ჰქონდა. სუპერტეკის ძრავები, რომლის უკანაც ფლავიო ბრიატორე იდგა და თავიდანვე გაფუჭებული გადაცემათა კოლოფი. ამ ყველაფერმა კი ბარის პირველი 11 ბოლიდან 9-ში გამოტიშვა გამოიწვია. შასის მწარმოებლები და გუნდის მესვეურები ერთმანეთს დანული და გურამივით ეჩხუბებოდნენ. ტექნიკური დირექტორი თანამდებობაზე დანიშნავდა ფორმულას რბოლაზეც არ იყო ნამყოფი. ვილნევმა მანქანას ჯადოები აქვს და ვერ მეუბნება რა ჭირსო. ნუ კარჩი აყლიოზი ჭირდათ რა. სეზონში ვერც ერთი ქულა ვერ აიღეს და ზონტად შეიწირეს კინაღავს ბაზე. ფორმულა 1-ის არც ისე პატარა ისტორიაში არაერთი ნაგავი კონსტრუქტორი გვინახავს. ცუდი მანქანა, ცუდი პილოტები, ცუდი სპონსორები, მაგრამ ყველაფერი ერთად როცა იკვრება, აქ საქმის გაფუჭებას თითის დადგასუნებას აღარ სჭირდება. ყველაზე მეტად ამ ხალხს არ უნდა რომ თავიანთი ნაწვალები ცუდი გამოვიდეს, მაგრამ ცხოვრება ხანდახან ეგეთია. რაღაც ბევრჯერ უნდა გააფუჭო, რომ სწორი გზა იპოვო. ან თუ ვერ იპოვი, უნდა მოეშვა. სანამ არ დაგიჯერენ. შემდეგი ვიდეოს იდეები კომენტარებში დაწერეთ და თუ გუნდის გაკეთებას გადაწყვეტ, მეც წამიყვანით.